რაღაც გაქვთ ჩაფიქრებული, ხო? მოდით ნახოთ, როგორ ხედავს კარტი, სწრაფი პროგნოზით, როგორ ხედავს აი ამ თქვენი ჩანაფიქრის განხორციელებას, პერსპექტივა თქვენი ჩანაფიქრის განხორციელებაზე ვნახოთ. 1 ათიანის თასები. ნახოთ, როგორ დაადასტურებს მეორე არკანიც. თქვენს მოლოდინი, მოლოდინში ხართ თქვენ, რომ აი ეს ყველაფერი ესე იყოს, მაგრამ მოლოდინი მონდომება, თქვენი ფიქრი ჩანს ამ ყველაფერზე, თქვენი ფიქრი რომ გსურთ, კი ბატონო. აი ნახეთ. ესეთი სიტუაცია ამოვიდა თქვენთვის. აი ესე თქვენი ჩანაფიქრის ასრულებასთან დაკავშირებით. ტუზის კვერთხები აგვირგვინებს ამ ყველაფერს, სურვილების ასრულება, ენერგია, მხნეობა, წარმატება, ღვთისშეწევნა. აი ესეთი პასუხი იყო. გისურვებთ წარმატებებს, ბედნიერებას. და ღვთის მადლს მომავალ შეხვედრამდე.